ნამდვილი ქართველი ვაჟკაცის მინდია აბაშიძის შესახებ თუ გსმენიათ რაიმე. იგი 36 წლის გახდებოდა და უცნობი გმირების შემდგომ ეპიზოდში მინდა რომ მასზე გესაუბროთ. ბიჭებო, არავინ ადგეთ, დაწექით. უკანასკნელ სიტყვებს იტყვის იგი მინდია აბაშიძე და ტრანსპორტიორში შემოგდებულ თალიბების ხელხუმბარას გადაეფარება და ქართველ ჯარისკაცებს გადაარჩენს. ეს ყველაფერი კი მოხდა საქართველოდან შორს ავღანეთში 2012 წელს. მინდია აბაშიძე მაშინ 22 წლის იყო. უკანასკნელმა თავდადებამ, გმირობამ სამი ქართველი ჯარისკაცის სიცოცხლე იხსნა. დღესაც ისინი ცოცხლები არიან ალბათ და ლოცავენ მინდია აბაშიძის სახელს აიხსენებენ და მის ლამაზ სულს იგონებენ. მინდია აბაშიძის დედა კი მის გარდაცვალების შემდგომ გაიგებს მისი ჯილდოების შესახებ, მის რაოდენობას, მის გმირობას და მაშინვე სვენლები მოისმენს. უბრალო ჯარისკაცი ვარო, ამბობდა არა და 2008 წლის აგვისტოს ომშიც იხსნა ქართველების სიცოცხლე. უშიშარი მებრძოლი გახდათ მინდია აბაშიძე და ახალგაზრდა მებრძოლი, ახალგაზრდა ჯარისკაცი ყველაფერს აკეთებდა იმისთვის, რომ საქართველოს სახელი დაეცვა ბოლომდე. 2011 წელს სამშვიდობო მისიით ერაყშიც წასულა, იქაც რამდენჯერმე გადაურჩა სიკვდილს. ებრძოდა მთელი ცხოვრება, ის სიკვდილთან ბრძოლაში იყო. საბოლოოდ მისი სახელი უკვდავი დარჩა. მინდია აბაშიძის სახელს ჩვენ ვაჟკაცს, ნამდვილ ქართველ ვაჟკაცს მუდამ მოვიგონებთ და მუდამ მოვიხსენებთ. ეს არის მინდია აბაშიძე, მესამე ქვეითი ბრიგადის 12 მსუბუქი ქვეითი ბატალიონის საცეცხლე ჯგუფის მეთაური. გარდაიცვალა ავღანეთში 2012 წლის 10 ოქტომბერს. მარადიული მოგონება იყოს ჩვენი ვაჟკაცის, ნამდვილი ქართველი გმირის, მინდია აბაშიძის. გაუმარჯოს გმირებს, გაუმარჯოს საქართველოს. მოიწონეთ ვიდეო თუ მოგწოთ მსგავსი ვიდეოები და მე აუცილებლად განვაგრძობ ვიდეოების გადაღებას ქართველ ვაჟკაცებზე, გმირებზე, საქართველოს საამაყო შვილებზე.